თავმოშიდობის ბატონზურებ დიდი მადლობა მოგზანებისთვის. როგორც უმაღლესი რანგის დიპლომატი თქვენ ხშირად ესწრებოდით ესეთი ტიპის შეხვედრებს. აი ეს რა იმალება ხოლმე ესეთი ვიზიტის ოფიციალური პროგრამის უკან. ეს არის ესე 7 საუბრები თუ რეალურად იქ ბევრად უფრო მეტი რამ ხდება. ყოველთვის მაინტერესებდა როგორ მიდის მოლაპარაკებები ესეთ შეხვედრებს. Ну თქვენ ხონიათ აქ რუბრიკა კადრის მიღმა, რა თქმა უნდა კადრის მიღმა რაღაცები რჩება ხოლმე, მაგრამ ზოგადად ის თემები, რაც განსჯის საგანია, თავარი თემები, მაინც ნობილი ხდება ხოლმე საზოგადოებისთვის, ნობილი ხდება ხოლმე საერთაშორისო თანამეგობრობისთვის. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია, მე ჩემს საყვარელ ფორმულას გავიმეორებ, თუ შეიძლება, იმის თაობაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ხარს უჭერს საქართველოს ხელისუფლებას, ხარს უჭერს საქართველოს ოპოზიციას, ხარს უჭერს მთლიანად ქართულ საზოგადოებას და ქართულ სახელმწიფოებრიობას. ასე რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტი ამ თვალსაზრისით ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად ასეთი რანგის ჩინოვნიკის ჩამოსვლა საერთოდ ყოველთვის მნიშვნელოვანია, თუმცა ამერიკის საგარეო პოლიტიკის ხელმძღვანელი არ არის ხო ურალო ფიგურა ეს. დიახ, და თვით ის ფაქტი, რომ მთელი პოლიტიკური სპექტრი საქართველოში სოლიდური პოლიტიკოსები ყავს მხედველობაში, სწორედ ასე აფასებენ ამ ვიზიტს, როგორც ასეთ სახელმწიფოებრივი პოზიციებიდან, მე ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მისასალმებელია. დრო არის ძალიან სპეციფიკური. არჩევნები საქართველოში, არჩევნები ამერიკაში. ხომ არ არის საუბარი იმაზე, რომ ჰილარი კლინტონის ეს ვიზიტი არის არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ თქვათ, ამერიკის დღევანდელ ადმინისტრაციას სურს დაანახოს თავის მოქალაქეებს, რადგან გადარჩევის პრობლემა აქვთ მათაც, როგორც ყველა პოლიტიკოსს ამ ქვეყნად. სურს დაანახოს, რომ ამერიკა ჯერ კიდევ რჩება და არის და რეალურად არის კიდევაც მთავარ მოთამაშედ მსოფლიო პოლიტიკაში, საგარეო პოლიტიკაში და სწორედ ამიტომ აი ესეთი ფართო ვოიაჟი აქვს, თუ შეიძლება ითქვას. ეს უფრო წინა საარჩევნო ტრიკი ხო არ არის, თუ რეალური პოლიტიკის საკითხები. არა, არაფერი განსაკუთრებულია, არ ვიტყოდი ახლა მე ნამდვილად, ახლა მე რო ჩავიდე, ბათუმში შეიძლება არაფერი განსაკუთრებულია. არის უტრირებული ფორმულა იყო რა. ამერიკის პირველი დიპლომატის შესვლა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მოვლენაა და თითქმის ეს მეორე ვიზიტია ერთი წლის მანძილზე. ეს უპირველეს ყოვლისა მიანიშნებს იმაზე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს განსაკუთრებული ინტერესი აქვს კავკასიის რეგიონის მიმართ, განსაკუთრებული ინტერესი აქვს საქართველოს მიმართ. ეს გარკვეული ნიშანია რუსეთის მისამართითაც, სადაც კვლავ ხელისუფლებაში მოვიდა ბატონი პუტინი, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ასე ვთქვა, კვლავ დღის წესრიგში აქვს საქართველოსთან და სამხრეთ კავკასიის ხალხებთან ასეთი ინტენსიური ურთიერთობები. რამდენად რეალურია, რომ შესაძლოა ეს უკავშირდებოდეს ზუსტადაც რომ ირანის პრობლემას. რეალურად მართლაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაშიც კი შეიძლება ითქვას, ეს ურთიერთობები კიდევ უფრო დაიძაბა, არის ორმხრივი განცხადებები, რომელიც არ არის საზეიმო მოსასმენი. Ну, მე თითქმის 100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის თავარი თემა, რაღაც კადრის მიღმა, ვიმეორებ, შეიძლება ამ თემაზე ალბათ რაღაც კონტექსტში იქნება ეს ნახსენები, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის თავარი თემა. მაშინ რა არის თავად? რა არის თავი? თავად ჩვენთვის კითხვის ბადებს, რა თქმა უნდა. იმის ალბათობა, თუ კი რაღაცა დაიწყება იქ მართლა სამხედრო აქციის მსგავსი, ну, რაელის, მაშინ საქართველოს და რანაირად შეიძლება განვითარდეს მოვლენები სამხრეთ კავკასიაში, მაგრამ ну, ახლა დღესდღეობით ასეთი კონფლიქტის ალბათობა მაღალი არ არის, არავინ იცის რანაირად განვითარდება მოვლენები. მაგრამ ნუ საერთო აზრი მაინც ისეთია, რომ დასავლეთი გააგრძელებს სანქციების გზით ჯერ ირანზე ზეწოლას, ეს სანქციები შეიძლება კიდევ უფრო გამკაცრდეს, პირველი ივლისიდან მოსალოდნელია, რომ ევროკავშირმა კიდევ უფრო ამოქმედოს მეტი, ასე ვთქვათ, ბერკეტები ამ თვალსაზრისით, იქნება კიდევ მცდელობა პოლიტიკური მოლაპარაკებებისა არა მოსკოვში და ამის შემდეგ სადღაც უფრო ზაფხულში შემოდგომისინ გამოიკვეთება, თუ რა შემდგომ ნაბიჯებს გადადგას დასავლეთი ირანის მიმართ. Ну, ხო, ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ ბარაკ ჰუსეინ ობამა, რომლის პირველი ვიზიტი იყო არაბულ სამყაროში და მისი ერთ-ერთი მთავარი ლოზუნგი იყო ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობის გაუმჯობესება ისლამურ სამყაროსთან და არაბულ სამყაროსთან, რომ მან თავისი პირველი ვადა საპრეზიდენტო დაამთავროს ირანთან ომით.
ეს ალბათ ნაკლებად სავარაუდოა. ნაკლებად სავარაუდოა, მაგრამ ვიმეორებ, ძალიან ძნელი, ასე ვთქვათ, ძალიან ძნელია ამ თვალსაზრისით პროგნოზების გაკეთება. ყოველ შემთხვევაში, ახლა უახლოესი პერსპექტივის თემა ეს არ არის. სხვა თემებია ძალიან მნიშვნელოვანი, ქართულ, რუსულ, ქართულ, ამერიკულ ორმხრივ ურთიერთობებში. პრინციპში ამაზე საუბარი არის უკვე და ყველაზე ყველაზე პრინციპული საკითხი ალბათ მაინც არჩევნების თემა არის საქართველოში. ხო, რამდენიმე ბლოკი, ასე ვთქვათ, რამდენიმე კალათა, როგორც ვიტყვიან ხოლმე, არა? პირველი ეს არის უსაფრთხოების უმნიშვნელოვანესი თემა. მოგეხსენებათ, აი ბოლო ვიზიტის დროს, როდესაც ჩვენი პრეზიდენტი იქ იყო, ითქვა, რომ სამხედრო თანამშრომლობის სფეროში რაღაც ძიება მიდის იმისა, თუ რაღაც დამატებითი კომპონენტები გაჩნდეს სამხედრო თანამშრომლობის კუთხით. ეკონომიკური თანამშრომლობის თვალსაზრისით გაჩნდა ახალი თემა, თავისუფალი ვაჭრობის თემა, რა ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად და ამაზე საუბარი, ამაზე მუშაობა საჭირო და ძალიან კარგია, რომ ეს ორმხრივი კომისია ასეთი მაღალი დონის შექმნილი. ერთი მხრიდან კალბატონი კლინტონი არის თანათავმჯდომარე, მეორე მხრიდან ჩვენი პრემიერ-მინისტრი. იქ არის ურთიერთობების სხვადასხვა მიმართულებები, ასევე ჰუმანიტარული სავიზო, აი რაც ყველაფერი ეს ითქვა უკვე, რა თქმა უნდა, ამაზე იყო საუბარი. და ნუ რა თქმა უნდა, ხო, საუბარი არ შეიძლება რომ არ იყოს რეგიონში შექმნილ ვითარებაზე, კონფლიქტების დარეგულირების პერსპექტივებზე, რუსეთთან ურთიერთობები, რუსეთის თემა აუცილებლად იქნება განხილული, რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რათა საქართველოსა და რუსეთ შორის რაღაც ასე ვთქვათ პოზიტივი გაჩნდეს. თუმცა ყველაზე მეტად მაინც ვთქვათ, იგი საქართველოს მოსახლეობას და დღეს უყურებდი საინფორმაციო გამოშვების, ყველა ცდილობს შეაფასოს ეს ვიზიტი არჩევნების კონტექსტში. აუცილებლად ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მაინც ესაა. უფრო მეტიც, მე მოვისმინე ესეთი მოსაზრებაც, რომ ის, რომ კალბატონი კლინტონი ჩავიდა ბათუმში და არა თბილისში, ანუ ბათუმში, რომლითაც საქართველოს პრეზიდენტი ესე ამაყობს და ყველა სტუმარი ჩაყავს და ათვალიერებინებს, ეს არის ეს ერთგვარად ფარული მხარდაჭერის გამოხატულება მიხეილ სააკაშვილისთან. შეიძლება ესეთი, თუ სადაც დაპატიჟეს, იქ ჩავიდა და ეს აი მე ისევ აი ჩემ ფორმულას ვრუნდები ხოლმე და თუნდაც მოდით უკვე ღმა დავიწყოთ. ამერიკის შეერთებული შტატები უჭერს ხარს ყველა საქართველოში, ქართულ მოსახლეობას, თავისი ოპოზიციით, თავისი ხელისუფლებით, თავისი პარლამენტით, თავისი ასე ვთქვათ მთელი თავისი სპექტრით, არა? ამიტომ არ არის არაფერი განსაკუთრებული იმაში, რომ ხვდება უპირველეს ყოვლისა ქვეყნის პრეზიდენტს, ხვდება პრემიერ-მინისტრს, ხვდება ოპოზიციის წარმომადგენლებსაც. ეს მე ვფიქრობ, რომ ამაში რაღაც კადრს მიღმა რაღაც განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, დასკვნები არ უნდა გამოვიტანოთ, მაგრამ ის, რომ დემოკრატიზაცია და არჩევნები იქნება ერთ-ერთი ცენტრალური თემა, ამაზე თვითონ ამერიკელები საუბრობენ და ამაზე თვით სახელმწიფო მდივნის მოადგილე მისაუბრა, მე მგონი ეს. ზუსტად ამიტომ აი მისი განცხადება მოქვს აქ, რომ ვთქვათ, ეს საუბარი არის ამ შემთხვევაში მედიის პრობლემებზე, რაზეც ამერიკის ელჩმაც არაერთხელ ისაუბრა. ანუ არსებობს მოსაზრება, რომ ამერიკის დიპლომატების, მოდი ესე ვთქვა, დამოკიდებულება საქართველოს ხელისუფლების მიერ საკმაოდ გამკაცრდა ბოლო პერიოდში. თქვენ თანხმებით ამ მოსაზრებას პირველ რიგში? თუ მე დაგეთანხმებით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ყავს საქართველოში ძალიან კვალიფიცირებული ელჩი და იგი აშკარად ასე აღიქმება, მე მგონი, ჩვენს საზოგადოებაში. ყოველი მისი რჩევა, ყოველი მისი რეკომენდაცია რაღაც, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან მუხტს ატარებს და მისი რეკომენდაციები ყოველთვის არის კეთილგანწყობილი, მაგრამ ამავე დროს საკმაოდ პრინციპული, მე მგონი, ყოველთვის არის. სახელმწიფო მდივნის მოადგილის ციტატაც, ვთქვათ, რომელიც ესე ჟღერს დაახლოებით, აქ არის საუბარი ეგრეთ წოდებულ must care-ის პრინციპის შემოღებაზე და ის აცხადებს, რომ თუ არ იქნება ალტერნატიული ინფორმაცია, ასეთ შემთხვევაში არჩევნების ლეგიტიმურობა შეექმნება პრობლემები. ეს საკითხები აყვანილია კონტროლზე და ამ მესიჯებს ჩვენ მივიტან საათაშულამდე. ანუ იქნება მკაცრი საუბარი პრინციპში, როგორც ჩანს მაინც. ეს ნამდვილად ესე იქნება, ერთ-ერთი ცენტრალური თემაა. ყველას კარგად ესმის, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი ამ არჩევნების ხარისხიანად ჩატარება. გარკვეულწილად ამერიკის შეერთებული შტატები რაღაც პასუხისგებლობასაც გრძნობს შინაგანად, აი ამ არჩევნების ხარისხიანად ჩატარებასთან
დაკავშირებით, ისინი ნამდვილად დაინტერესებულნი არიან, რომ ეს იყოს რაღაც განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ახალი ეტაპი აი ჩვენს ჩვენს სახელმწიფოებრივ მშენებლობაში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ თუ კი კრიტიკული შენიშვნები აქვს და რა თქმა უნდა აქვს ასეთი კრიტიკული შენიშვნები, ამის თაობაზე იქნება საკმაოდ ღია ისეთი, ასე ვთქვათ. რამდენად მიღებულია ესეთი პრაქტიკა? აი ჩვენ ვარ დამოუკიდებელი ქვეყანა. კი ბატონო, ამერიკა არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მოკავშირე, ქვეყანა, რომელმაც პრინციპში გულწრფელად რო ვთქვათ, პრაქტიკულად გადაგვარჩინა, ვთქვათ, ხო, 90-იან წლებში, შემდგომ პერიოდში, რომ არა ის კრედიტები, რომ არა ის ფული, რაც ამერიკიდან შემოდიოდა, სად იქნებოდა საქართველო, ახლა რთული სათქმელია. ის არის ჩვენი, როგორ შეიძლება ითქვას, მთავარი დამხმარე საერთაშორისო არენაზე. მაგრამ მაინც, მიუხედავად ამისა, იგივე წინაკვირაში ჩამოსული სენატორის სიტყვებს თუ გავიმეორებთ, ამბობდა, რომ კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაინტერესებს თქვენ ქვეყანაში რა ხდება, მაგრამ არჩევნები ეს თქვენი საქმეა. თქვენ უნდა ჩაატაროთ. ამერიკა თქვენს ნაცვლად ვერაფერს ვერ გააკეთებს. ეს არის ქართული ხალხის არჩევანი, ქართული ხალხის საქმე. რამდენად არის მიღებული ესეთი პრაქტიკა, რომ აი ამერიკის სახელმწიფო მდივანმა პრეზიდენტმა, საქართველოს პრეზიდენტს, არა ახლა ამ შემთხვევაში პერსონალიებზე არ არის საუბარი, თანამდებობრივი რანგებზე საუბარი, მითითება მისცეს. ამაზე იყო, ვთქვათ, საქართველოს პარლამენტში საკმაოდ დიდი ხმამაღალი განცხადებები გაკეთდა, რომ ის არ არის მეორე მდივანი ცეკასი, რომელიც ჩამოვიდა ჩვენ ჭკუას დაგვარიგებს და ასე შემდეგ. Ну, ეხლა პარლამენტის იმ განცხადებას მე მგონი შევეშვათ, საკმაოდ მე მგონი უადგილო იყო. ჩვენ თვითონ ასე ვთქვათ, ჩვენთვის მისაღებია ის, რომ ჩვენი ამერიკელი პარტნიორები გვაძლევენ ასეთ რეკომენდაციას. საგმარისია, ერთი ოფიციალური ნიშანი მიცეთ მათ, რომ აღგვჭირდება თქვენი რეკომენდაციები, მოგვეშვით, ეს იმავე დღეს მოთავდება. არავინ თავს ამერიკის შეერთებული შტატები თავის რჩევებს და რეკომენდაციებს არ ახვევს. შეიძლება მათ შემდგომ ცალკე ისაუბრონ ამაზე, სადღაც ასე ვთქვათ ფორუმებზე გამოთქვან ასეთი თუ ისეთი აზრი, მაგრამ დღესდღეობით ჩვენგან ასე ვთქვათ ეს ასეთი შინაგანი მოთხოვნა და იმისგანცდა, რომ ამერიკელები კარგჩევებს გვაძლევენ, არის თითქმის ყველგან. არა, ამით დავიწყეთ ჩვენ საუბარი, რომ აი ასეთი განცდა ყველგან არის. ბოლო პერიოდში შეინიშნება. ხო, ბოლო პერიოდში შეინიშნება, მე უფრო მართველი გუნდის მხრიდან საკმაოდ ისეთი კრიტიკული გამოსვლები ამერიკის, კონკრეტულად ამერიკის მიმართ, რომ ისინი, ამერიკა კარგი ქვეყანაა, დიდი მადლობა მას დახმარებისთვის, მაგრამ ჩვენი საქმეს ჩვენ ვიცით. ეს პრეზიდენტმა თქვა, არა მარტო მარტო კაკო ბობოხიძეს რო ეთქვა, ეს სხვა საუბარი იქნებოდა, მაგრამ როდესაც დაახლოებით ანალოგიური მოსაზრება გამოთქვა, თქვა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარემ. ხო, აი უადგილო მაგით ხმარა ეს სიტყვა, რომ როდესაც მოგწონს რჩევა და შექება მიიღო და რას არ მოგწონს ის არ მიიღო, ეს ცოტა არის. ხომ არ არის ისე, რომ უბრალოდ ცოტა უსიამოვნო საუბარი აქვს ახლა ჩვენს ხელისუფლებას, ამერიკის ხელისუფლებასთან და უბრალოდ ცდილობენ დისტანცირება მოახდინონ და გადაეწყონ. მოდი ესეთ სიტყვა. ხო, არა მგონი ახლა ამ დონეზე იყოს ასე ვთქვათ ეს საუბარი, რომ და თვითონ მოსმენაც არ ხსიამოვნებდეს, მაგრამ რაღაც რჩევები, ეს არც არის დამალული, არა, პრინციპში ამას ელჩი ღიად ამბობს, ის თემები, რაც ყველას აწუხებს, ელჩისგან კიდე უფრო რაღაც კვალიფიციურად მოდის, რაღაც დასავლეთის თვალით დანახული. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით აი ასე იქნება საუბარი ქალბატონ კლინტონსა და ჩვენს ხელისუფალს შორისაც. არ ვიცი, შეიძლება რაღაც ახალი მომენტები იყოს, ახალი რჩევა. ყოველ შემთხვევაში რაღაც გარკვეული ავტორიტეტი თუ რაღაც მორალური სტანდარტი ამერიკელებმა რაც შემოგთავაზეს ჩვენთვის მისაღებია დღესდღეობით მთელი საზოგადოებისთვის, აი ამ დემოკრატიულობის თვალსაზრისით ისინი ცუც არაფერს არ ყარნახობდნენ აქამდე, ყოველ შემთხვევაში ცუდი არაფერი არ უთქვიათ, არა? ამიტომ როდესაც თვით ელჩის ასე რაღაც ობიექტურად უდგება აი ამ თემებს, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებს თითქოს არც არაფერი ესეთი განსაკუთრებული ნაბიჯი არ გადაუდგავს, რაც დიდ ეჭვებს უნდა იწოდოს პოლიტიკური თვალსაზრისით, მე ვფიქრობ, რომ აი არჩევნების წინ კიდევ ერთხელ აი ამ თემების გავლა და კიდევ ერთხელ რაღაც მომენტებზე მინიშნება ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მხრიდან ნამდვილად არგებს ჩვენ ხელისუფლებასაც და მთლიანად თელ ქვეყანას. თუ არსებობს დაუშვოთ ესეთი პრეცედენტი, თუ შეიძლება ესე ითქვას, როდესაც ამერიკა თავის პარტნიორ ქვეყანას, სუსტ ქვეყანას, როგორც საქართველოა ჯერჯერობით, არჩევდა, აძლევდა რჩევებს,
მათ უგულებელ ყეს ეს რჩევები და შესაბამისად ამერიკამ შემდგომ, ნუ, მოდი ესე თქვა, დაანება თავი ქვეყანას და მიუშვა თავის დინებაზე და გამოაცხადა რომ ორჩა ფიასკოა, დამთავრდა ამ ქვეყანასთან ურთიერთობა. არ ღირს ამ ხალხზე ფულის და ენერგიის ხარჯი თუ ყოფილა ესეთი პრეცედენტი. ყოფილა ესეთი პრეცედენტები, რა თქმა უნდა, 2003 წელს თუ მოვიგონებთ 2003 წლის არჩევნებს, ну, ასე თქვა, ფიასკოთი არ დამთავრებულა, მაგრამ მაშინდელი არჩევნები საკმაოდ ცუდად შეფასდა მაშინ ამერიკელი ჩვენი კოლეგების მიერ. მათ მეტი მოლოდინი ჰქონდათ 2003 წლის არჩევნებთან დაკავშირებით და როდესაც შემდგომ, ასე თქვა, ამან შედეგი ვერ გამოიღო, საკმაოდ ისეთი პესიმისტური განცხადებები გაკეთდა და ну, შემდგომ ამას განვითარებაც მოყვა რა, რაღაც სხვა ისტორიული ეპოქა დაიწყო. ყოფილა როგორ არის შემთხვევები, როდესაც ну, ელემენტარულად დაუნახიათ რომ ეს აბსოლუტური ქვეყანა, რომელიც ასე თქვა, არ არის დაინტერესებული არანაირად, რომ იმგზით იაროს, რასაც მას ურჩევენ. Ну, ყოველას თავის გზა აქვს, აუცილებელი არ არის, რომ ყოველ დემოკრატიული გზით იაროს, ზოგს ერთ გზას ისევ, ზოგ მეორე. თუ შენ დემოკრატიული გზა აქვს არჩეული და აი ამ გზაზე ქსურს მიიღო გამოცდილი პარტნიორის რჩევები, მაშინ გაძლევენ რჩევებს, მაგრამ თუ შენ სხვა გზით მიდიხარ, აბსოლუტურად არ გინდა ეს დემოკრატიული, მაინდამაინც ასე ვთქვათ, ინსტიტუტების აშენება, მაშინ რა აზრი აქვს ესეთ რემას რა. Ну, არის ქვეყნები, რომლებსაც სულ არ აქვს დღის წესრიგში, ვთქვათ, რაღაც ლიბერალური დემოკრატიული სისტემის აშენება. Ну, მათ აკრიტიკებენ, ზოგჯერ არ საკრიტიკებენ, მაგრამ ну, რუსეთის მაგალითი თქვათ, ან ჩინეთის, ან რუსეთის უამრავი ქვეყანა, სადაც სადაც თავის გზა აქვს არჩეული, თავის მოდელი აქვს რაღაც შერჩეული, თავის ფილოსოფია აქვს და ну, მაინდამაინც ეს ფილოსოფია ამერიკელების ხედვას არ ემთხვევა. Ну, მე ამ შემთხვევაში ვერ ვიტყოდი ახლა, რომ რაღაც ასეთი კარდინალური ის არის უკვე სხვაობა ჩვენსა და ამერიკელებს შორის მთლიანად მაქვს მე აი ქვეყნის მდგომარეობა დღევანდელი, მაგრამ პრობლემები რო არსებობს ამას ჩვენ შევხედავთ, ამას ამერიკელებს შევხედავენ. ბევრი პრობლემა მოტო ზურაბ და განსაკუთრებით ბოლო დროში, მას შემდეგ რაც საარჩევნო სეზონი გაიხსნა, შეიძლება ესე ითქვას, ეს პრობლემი თანდათან უფრო და უფრო თვალშისაცემი ხდება, ხო? ანუ რაღაცები რაც იყო დაფარული, вот ეხლა არ ვიცი ზოგი ამბობს იმიტომ რომ ცვლილებების მოლოდინი აქვს ხალხს და უფრო გათამავდნენ როგორც შიში დაძლიე ეს შეიძლება ეს არის მიზეზი შესაძლოა უბრალოდ რაღაც პიკური სიტუაციაა და ამიტომ გამოჩნდა მაგრამ ხა როდესაც საინფორმაციო გამოშვებს უყურებ როდესაც საინფორმაციო ერთობლივ ლენტებს კითხულობ ძირითადად სხვა პრობლემებზე მიდის საუბარი ძირითადად მიდის პრესაზე ზეწოლა სამსახურიდან გათავისუფლება ხალხის ხა ამერიკა დიდი ქვეყანაა ძლიერი ქვეყანაა და მას აქვს ყველანაირი საშუალება საქართველოსზე სრული ინფორმაცია ჰქონდეს რა ვითარება ზუსტად ამას გულისხმობ თქვა ხა არის ესეთი მოსაზრება რაღაც შეთქმულების თეორიის მსგავსი რომ ამერიკა მხარს უჭერს მიხეილ სააკაშვილს იმიტომ რომ ის სუსტია და რასაც უნდა იმას გააკეთებიებენ. ანუ რეალურად ამერიკა რაღაც პრინციპებზე აგებულ პოლიტიკას აწარმოებს უფრო, თუმცა ამის დაჯერება რთულია, მაგრამ მაინც ესეა. Ну, შეთქმულების თეორიები ძალიან ბევრია, ხა მას ჩვენ ვერ გავაკიდებით. რა შეესაბამება იცით, პრობლემები ნამდვილად ძალიან ბევრია, ამას ყველა ხედავთ, ყველა ისმენთ, ყველა ვკითხულობთ და ამაზე თქვენი არხით საუბრობს, ამაზე ყველა საუბრობს. მაგრამ მოლოდინიც ბევრია, იცით, დასავლეთის მხრიდან. ეხლა, ну, დაივიწყებთ, რომ ქალბატონი კლინტონი ჩამოდის ბაქოდან და ერევნიდან. ეხლა რაღაც შედარებით ხდება, რაღაც დასკვნების გამოტანა, რა ვთქვათ, ის თუ რა ვითარება სომხეთსა და აზერბაიჯანში, მაინც განსხვავდება იმ ვითარებიდან, რაც საქართველოს. ზუსტად მაგასაა, ეხლა შეიძლება აღნიშნოს უკვე აღარ განსხვავდება, იმდენად ცუდი ფაქტორები გამოჩნდა. Ну, განსხვავდება და აი დამიჯერეთ თვისობრივად განსხვავდება. მე ხა აღარ ვადარებ თუ გვინდა რომ აი ობიექტურები ვიყოთ და უფრო სწორად აი მათი თვალით შევხედოთ აი ჩვენს ქვეყანას. ეხლა ისინი ხედავენ პრობლემებს, უამრავ პრობლემას, დარღვევებს, შეცდომებს და ასე შემდეგ, მაგრამ ამავე დროს გადარებენ შენს გარემოცვას. ყოველ შემთხვევაში იმ გარემოს საიდანაც შენ გამოხვედი, არა აი ამ ყოფილი საბჭოთა სივრციდან. მის გადარებენ, გადარებენ რუსებს, სომხებს, აზერბაიჯანს, შუა აზიის ქვეყნებს, გადარებენ. და არსებობს ბალტიისპირეთის ქვეყნები. ბალტიისპირეთის ქვეყნები არსებობს და ზუსტად ისეთი უნდათ რომ იყოს შენ იმზით წახვიდე როგორც ბალტიისპირეთის ქვეყნები, არა? ხოლო იმათ სხვა ისტორიული გამოცდილება აქვს, სხვა რაღაც ტრაექტორია აქვს, მაგრამ მაინც იქ უნდათ რომ შენ იყო და არა იქ სადაც ვთქვათ, ну, რა ვიცი, ნოეცყირება, სადაც არის ბელორუსია, ვთქვათ,
Ucraina mați ai bolohans Ucraina, ce înseamnă dați inaurebuli, ai democratul standarde, ai stoasa zi tragați, ragați etapam de mere, ragați ca să se tocat aer de aeriat. Asero, Molodinic da imediat metia, să cum sunt Ucraina și arciune biciată, da, președintele Naradam și Gata Irci, are și sau vorbim. Nu, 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 Molodini ime da survili ro sakartvelo tsavides ara ingzit sadats vigats kho tsavide aramet ai is kveqnebi romelis kven archerni Litva Latvia Estonia zalyan didia da aris maints gantsta imisa ro sheileba es mokhtes amitom ai qvelaze didi gamotsta ekhle es archevnebia demokratia marto archevnebis dros ori dres manzilze ashendeba ara mos dro jirdeba magram es zalyan seriozuli gamotsta da ai am gamotstis țin, kide verthel ciamodis, aseti magalistumarirom, kide verthel gamoguaphizlos, kide verthel șeguahedos, ai am problemis mimartulebit, dagwanahosis probleme, birasar sebobsta, un ahut, nu vei conio timetiru, ragați, și ragați, ședex gamoiepses. Salian, nu vei conio timetiru, inshallah. Ce ni fel de supleba gaitualist în nefsim și nici nu e stat, ucate si tsaure, vedeți, ca și să vă vedeți. Din imediat, s-a retașorit să urtiți o viseexpertiză, baba și zei, cu ce ai istomari.